ზოგადი ხასიათისა იქნება. ანუ აკადემიური რა თქმა უნდა, მაგრამ არა ძალიან გართულებული. სამხაროო საზოგადოება ეცნება ფილოსოფოსებმა მოიგონეს თავიდან და შეიძლება რთულად ისაუბრონ ამაზე. მე ჩემი მიზანია რომ ამ ცნების, რომელიც ძალიან პოპულარულია და ხშირად გამოიყენება, ნამდვილი აზრი კარგად გავიგოთ. ასე რომ მექნება საუბარი ცნების ისტორიაზე და შინაარსზე, მექნება საუბარი დემოკრატიის ცნებასთან და დემოკრატიასთან რა მიმართებაშია სამხაროო საზოგადოება და მერე ცხადია რაღაც საქართველოს ვითარებასაც მიმოვიხილავთ. თავისთავად თავარი ალბათ არის ის, რომ ეს ცნებების დემოკრატია და სამხაროო საზოგადოება ძალიან მეგობრობენ, ახლოს არიან ერთმანეთთან, თუმცა ეს არ არის ერთი და იგივე, სხვა რამე. და ამას ასეთ სიახლოვეს მოწმობს ისტორიაც, თვითონ ეს ცნება ინგლისელებმა მოიგონეს ინგლისურ ენაში ჩამოყალიბდა საერთოდ ყველა სხვა ეს ცნება თარგმნა და ეს ცნება ჩამოყალიბდა შემოვიდა ხმარებაში ინგლისის დიადი რევოლუციის კონტექსტში, რომელიც მოხდა მე-17 საუკუნის ბოლოს 1928-1929 წლებში და ინგლისის დიადი რევოლუცია არის ევროპაში ახალი ტიპის დემოკრატიის დასაბამი. განსხვავებით ანტიკური საბერძნეთისგან, ქალაქის სახელმწიფოებისგან, ასე რომ აი ამ ახალი დროის დემოკრატიასთან ერთად, დემოკრატიის ჩასახვასთან ერთად შეიქმნა ეს ცნება სამხაროო საზოგადოება. და შემდეგ ის კლასიკურად სახით ჩამოყალიბდა და მე-18-19 საუკუნეებში, მაგრამ ძირითადად ეს იყო მაინც ფილოსოფოსების ცნება. ფილოსოფოსები ხმარობდნენ მას, ფილოსოფოსებმა იცოდნენ რა არის სამხაროო საზოგადოება, მაგრამ 1990-იანი წლებიდან, როდესაც კომუნიზმი დაიმსხვრა და სწორედ აი ამ პოსტკომუნისტურ რეგიონში, ან პოსტკომუნისტურ ქვეყნებში იყო პოპულარული ეს ცნება, რომ ბევრი ფილოსოფოსი პირისპირდებოდა გაბატონებულ რეჟიმს და გარკვეულად სწორედ აი 1990-იანი წლების შემდეგ ეს სამხაროო საზოგადოება გახდა ძალიან პოპულარული ცნება და ყველა მასზე ლაპარაკობს. დემოკრატიული აქტივისტის სინონიმივით გახდა. მაგრამ ახლა რა გულისხმობთ ამაში? ჩვენთან საქართველოს ვისაუბრებთ, მაგრამ ერთ-ერთი პრობლემაა ძალიან ვიწრო აზრით ეს ხშირად ეს ცნება, რომ სამხაროო საზოგადოება ეს არის იმ ხალხის ერთობლიობა, ვისაც სოროსისგან გრანტი აუღია, ეს უხეშად ვთქვათ. ვიღაც ამერიკელებისგან და ევროპელებისგან გრანტებს იღებენ, აი ესენი არის სამხაროო საზოგადოება. ცხადია, თავიდან ასე არ ჩაუფიქრებიათ ფილოსოფოსებს. სამხაროო საზოგადოება ეს არის პრაქტიკულად ადამიანების ნებისმიერი გაერთიანება, რომელიც არის ნებაყოფლობითი ერთის მხრივ ავტონომიური, ანუ ვიღაცა კი არ გაერთიანებს, არამედ შენ თვითონ ერთიანდები სხვა ადამიანებთან და ოღონდ ეს გაერთიანება არის საჯარო სივრცეში. შესაბამისად, ყველაზე მარტივია გავიგოთ ნებისმიერი ცნება, რომ შევხედოთ ის რისგან განსხვავდება, აი თქვათ პირად სფეროში გაერთიანება, ოჯახს რო ქმნიან, შეყვარებული რო გყავს, ან მაგაცი ან დაქალი ხო, ნათესავი და ახლობელი, იმასთანაც ხო შენ ნებაყოფლობით ერთიანდები შეიძლება, ნათესავთან ნებაყოფლობით არ. მაგრამ ეს არ არის სამხაროო საზოგადოება, თორე ეს არის პირად კერძო სივრცეში გაერთიანება, რაღაც შენი პირადი პიროვნული, ასე ვთქვათ, სიმპათია ანტიპათიების საფუძველი. ხოლო სამხაროო საზოგადოება ეს არის საჯარო სივრცეში გაერთიანება, როდესაც გაერთიანებს არა პირადი სიმპათია, არამედ რაღაც ინტერესი, ღირებულება და მიზანი და შეიძლება გაერთიანდეს სრულიად უცხო ადამიანთან, მაგრამ სწორედ აი მიზნის თუ ღირებულების თუ ინტერესის გარშემო. მეორე მხრივ სამხაროო
საზოგადოება განსხვავდება სახელმწიფოსგან, იმიტომ რომ სახელმწიფო ან სამსახურთან, იმიტომ რომ ეს არ არის შენი ნებაყოფლობითი გაერთიანება. სახელმწიფო ეს არის სავალდებულო რაღაცეების სფერო, სადაც რაღაც ვალდებული ხარ რაღაცები გადაიქარგო. და ვალდებული ხარ გადაიხადო გადასახადები. ან ვალდებული ხარ მწვანეს მოუწადო და წითელზე არ გადახადო. ხო ასეთი ვალდებული ხარ ჯარში იმსახურებ. ან თუ შეხვედი სახელმწიფო სამსახურში, მე ვალდებული ხარ უფროს დაემორჩილო და ასე. ნუ კიდევ რა შეიძლება სამოქალაქო საზოგადოებასთან ითქვას, თუ სამოქალაქო საზოგადოება ყველა ენაში ჩვენ თავით სამოქალაქო საზოგადოებას ქართულად და რაღაც ქალაქთან არის დაკავშირებული. რატო სამოქალაქო საზოგადოება, რატო არის ქალაქი, რატო არის ეს სიტყვა ქალაქი იმაში. სოფელში არ შეიძლება სამოქალაქო საზოგადოება. ხო, შეიძლება გაჩნდეს ასეთი კითხვა, სოფელებს რატო ჩაგრავს სამოქალაქო საზოგადოების მოყვარულებას. ნუ ალბათ იმიტომ, რომ ქალაქში არის სხვა ტიპის ურთიერთობები, როგორც გითხარით, სამოქალაქო საზოგადოება ეს არის გაერთიანება უცხოების, ხოლო სოფელში უცხოები არ არსებობენ. სოფელში ყველას იცნობს, ყველას ნათესავია, თითქმის ყველა მიცის ვინ იყო შენი დედა, ბაბუა, ბიძა და ასე შემდეგ, ამიტომ პირადი და ასე ვთქვათ, საჯარო სფერო არ არის გამიჯნული. ხოლო ქალაქი ეს არის ანონიმურობის სფერო, სადაც შესაბამისად ადამიანი უფრო თავისუფალია თავისი სოციალური წრისგან, იმიტომ რომ მას არავინ არ იცნობს და შესაბამისად ის გაერთიანებებს ქმნის უფრო რაღაც საკუთარი არჩევანით და არა, იმიტომ რომ ვთქვათ, ჩვენი მშობლები და ბაბუების ასევე გაერთიანებულები. ნუ კიდევ მეორე მნიშვნელოვანი კონოტაცია თვითონ სიტყვის არის civil, შეიძლება თარგმნო როგორც სამოქალაქო, მაგრამ შეიძლება ასევე რაღაც კონტექსტში თარგმნო როგორც civil. სიტყვა civilური გაგიგიათ? რას ნიშნავს სიტყვა civilური? განვითარებული, ანუ ბევრი ქარხანა რო არის აშენებული, ის არის პროგრესული, ხო, ეს უფრო ანუ მემარცხენე არის civilური და მემარჯვენე რაღაც ანტიცივილური. ნუ civilური ნიშნავს, რომ შეიძლება ძალიან ის მიუხედავად თამო როგორც ძლობიანი, ცივილიზებული, ხო, ცივილიზებული ადამიანი უპირისპირდება, ველოს, ან რაღაც ჩამორჩენილს. განვითარებული ამ თვალსაზრისით, ადამიანის სულიერი განვითარების თვალსაზრისით და არა ის, რომ გზების ინფრასტრუქტურა განვითარებული ქვეყანაში. და შესაბამისად, სამოქალაქო საზოგადოება, ანუ ამავე დროს უნდა იყოს civilური საზოგადოება, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს არის მრავალი სხვადასხვა ინტერესის და ღირებულების წარმომადგენელთა ჯგუფების ერთობლიობა, რომელშიც ადამიანებს შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული აზრები, ღირებულებები, წარმოდგენები და ამ თვალსაზრისით უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს, მაგრამ აი ამ დაპირისპირებებს და განსხვავებებს ისინი civilურად უვლიან, ანუ ერთმანეთს ვთქვათ, არ უთხრამენ, არც ქვას არ ესვრიან, არც დაბურებს არ უთხრამენ და არც მუშს არ უთხრამენ. ხო, ეს არის civilურად. ანუ ეს არის განსხვავებულთა ურთიერთობა, რომელიც ურთიერთპატივისცემაზე და ამ განსხვავების პატივისცემაზეა დამყარებული. ამიტომ ხანდახან ასეთ ინგლისურში იყენებენ uncivil society, ასეთ გამოთქმასაც ქართულად უნდა თარგმნოთ არა civilური საზოგადოება და არა სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც გულისხმობს ისეთ ჯგუფებს, ისეთ გაერთიანებებს, რომელიც ფორმალურად კი გავს სამოქალაქო საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს არის ადამიანთა გაერთიანება, შეიძლება უცხოების გაერთიანება, რაღაც ღირებულებების და ინტერესების გარშემო, მაგრამ ეს გაერთიანება, ასე ვთქვათ, თავისი ცევის წესითაც და ღირებულებებითაც უპირისპირდება სამოქალაქო საზოგადოების ღირებულებებს. კერძოდ ის განსხვავებულს კი არ სცემს პატივს, არამედ დაუბრუნდათ უთხრავს, სცემს, აგინებს და ასე შემდეგ. თუმცა იმასაც იქაც რაღაც ის ადამიანებიც გაერთიანებულები არიან, რაღაც იდეის გარშემო. ალბათ საქართველოში შეიძლება გავიხსენოთ რაღაც ასეთი ტიპის გაერთიანებები, რომლებიც არაცივილურ
საზოგადოებად შეიძლება განვიხილოთ. ნუ მე ეს სახამდე ვისაუბრე, ეს ნუ ცოტა აბსტრაქტული იდეების დონეზეა, კონკრეტულად რო წარმოვიდგინოთ, ჩვეულებრივ სამოქალაქო საზოგადოებაში ყველაზე ხშირად გულისხმობენ რაღაც ქსელს, ან ერთობლიობას რაღაც მრავალი ნიშნით, მრავალი ფორმით ერთმანეთთან გაერთიანებული ადამიანი, ანუ ჯგუფებისა უпростоრად გაერთიანებებისა, ხო მარტო ადამიანია, თქვა თავის ატომარული ინდივიდის სამოქალაქო საზოგადოება ვერ იქნება, მაგრამ ნუ რახან ადამიანები მრავალი სახით არიან გაერთიანებული, ვიღაცა არის რაღაც შეიძლება იყოს სამეზობლო თემი, რომელიც უვლის რაღაც სკვერს დაუშვათ, შეიძლება იყოს საქველმოქმედო საზოგადოება, რომელიც ფულს აგროვებს გაჭირვებულებისთვის, შეიძლება იყოს რაღაც ადამიანის უფლებათა დამცველი ჯგუფი, შეიძლება იყოს რაღაც პროფკავშირი, უამრავი სხვადასხვა ტიპის გაერთიანება, მაგრამ აი ამ ყველა ამ გაერთიანებათა რაღაც ქსელს ან მოზაიკას, ხო? შეიძლება დავარქვათ ჯამში, მთლიანობაში, ვთქვათ ამ ქვეყნის, ან ამ ქალაქის სამოქალაქო საზოგადოება. თუმცა შეიძლება ზოგიერთის სხვანაირად უყურებს, რომ სამოქალაქო საზოგადოება ეს არის ერთგვარი გარემო, ერთგვარი სივრცე, რომელშიც ადამიანები, ასე ვთქვათ, აი ამ რომელშიც შესაძლებელია ასეთი გაერთიანებების შექმნა და სადაც ადამიანები ასე, ნუ ცივილურად, ცივილური წესებით ურთიერთობენ ერთმანეთთან. აი ეს სამოქალაქო საზოგადოების ცნება ორივე ამ, ასე ვთქვათ, იდეას გაერთიანებს, როგორც ქსელი ან მოზაიკა და როგორც გარემო ან სივრცე. ცხადია, რომ განსხვავებული გაერთიანებები შეიძლება იყოს სრულიად სხვადასხვა რაიმეს შორის, შეიძლება იყოს ინტერესები დაგირებულებები, საერთოდ გავსი რაღაცეებია, მაგრამ ნახევარში გულისხმობა, რომ ინტერესი არის უფრო ეგოისტური, რაღაცა მე მჭირდება, ღირებულებები შეიძლება იყოს უფრო იდეალისტური. ორივე შემთხვევაში ნუ ამას უწოდებენ სამოქალაქო საზოგადოება. პროფკავშირი ეს არის პრინციპში ნუ ეგოისტური გაერთიანება, ინტერესის გარშემო გაერთიანება, რომ მე მინდა რომ ვთქვათ, ნუ ადამიანებს უნდათ რომ ჰქონდეთ უკეთესი სამუშაო პირობები, უკეთესი ხელფასები, უფრო დიდი შრომულებები, ან რაღაცეები, რასაც პროფკავშირები ითხოვენ ხოლმე. მაგრამ ეს არის სამოქალაქო საზოგადოება, იმიტომ რომ ეს არის გაერთიანება რაღაც ვთქვათ ინტერესებისთვის. შეიძლება სამოქალაქო საზოგადოება იყოს არ ვიცი რაღაც ცხენოსანთა კლუბი, რომელსაც ნუ აინტერესებს ცხენები და ცხენოსნობა. ნუ სხვა ადამიანები უბრალოდ მათ რაღაც ჯგუფური ინტერესი აქვს. მთელი საზოგადოება ამით შეიძლება მაინც ვერ სარგებელი არ ქონდეს მთლიანად საზოგადოებას, მაგრამ ვისაც ცხენოსნობა აინტერესებს, იმისთვის ეს ღირებულია. შეიძლება იყოს სამოქალაქო საზოგადოება ჯგუფი, რომელიც იბრძვის რაღაც ადამიანის უფლებებისთვის, ზოგადად ან ვთქვათ გარემოს დასაცავად, სადაც იგულისხმება, რომ მთელი საზოგადოება მოსარგებლე ამის. თუ გარემო გვექნება კარგი, ესე იგი მთელი საზოგადოებისთვის ეს არის კარგი და უფრო რაღაც შედარებით უფრო იდეალისტური ის წესრიგი აქვს ამ ასეთ გაერთიანებას. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ამას ჩვენ ვუწოდებთ სამოქალაქო საზოგადოებას. ასე რომ როგორც ვთქვი, ეს სხვადასხვა ფორმით შეიძლება იყოს, ყველაზე ისეთი ტრადიციული ფორმა ეს არის ასოციაცია, უბრალოდ გაერთიანება რაღაცის გარშემო, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ფონდი, რომელიც ვთქვათ, ფულს აგროვებს იმისათვის, რომ მე ამ ფულით რაღაცა გააკეთოს, ვთქვათ, რასული ძეგლები აღადგინოს ან რაღაც ავადმყოფ ბავშვებს დაეხმაროს ან რაღაცა, პროფკავშირი როგორც გითხრათ, შეიძლება იყოს რელიგიური გაერთიანება, შეგვიძლია ჩავთვალოთ სამოქალაქო საზოგადოებად, იმიტომ რომ ადამიანები ერთიანდებიან, იმიტომ რომ რაღაც საერთო წარმოდგენები აქვს ღმერთზე და უნდათ ერთად ილოცონ და ერთად რაღაც სხვა რიტუალები აღასრულონ. პოლიტიკური პარტია ფართო გაგებით, ესეც მე პირადად ვთვლი და ზოგი არ მეთანხმება, მაგრამ შეიძლება ჩავთვალოთ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტად, იმიტომ რომ ასევე ადამიანები ნებაყოფლობით ერთიანდებიან, იმიტომ რომ სჯერათ, რომ აი ვთქვათ, ესა და ეს პოლიტიკური პროგრამა არის ქვეყნისთვის კარგი და ამ პოლიტიკური პროგრამის განხორციელდება გააუმჯობესებს ჩვენს ცხოვრებას. ყოველგვარი იდეის თანახმად ეს არის პოლიტიკური პარტია. ბიზნეს ასოციაციაც არის საბოლოო ჯამში ვთქვათ რაღაც იმპორტიორთა კავშირი. ხო, ეს არის კერძო ინტერესი, იმ ადამიანის ისინი იცავენ კერძო ინტერესი
ადამიანების ვისაც შემოაქვს თქვა საქონელი და უნდა დაბალი ტარიფები იყოს იმპორტიორებისთვის, მაგრამ ეს კერძო ინტერესი მაინც არის რაღაც სოციალური ჯგუფის საზოგადოების ნაწილის ინტერესი. თუმცა დიახ, ბრძანეთ. პოლიტიკურ გაერთიანებაზე პარტიაზე რა არგუმენტით არ გეთანხმებით? ხო, აი ეს ვიწრო აზრით ჩვეულებრივ ბიზნეს და პოლიტიკასაც პირისპირებენ. პოლიტიკური პარტია, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტია დაკავშირებულია ძალაუფლებასთან, პოლიტიკური ძალაუფლების მოპოვების სურვილთან, ასე ვთქვათ, და ამიტომ ეს არის ასე პოლიტიკური საზოგადოება. მაგრამ ეს არის პოლიტიკური საზოგადოება ერთის მხრივ და სამოქალაქო საზოგადოება მეორეს მხრივ. მაგრამ შეგვიძლია თქო და პირობითად ასე გავყოთ, მაგრამ თავისი სტრუქტურით ჩამოყალიბების წესით პოლიტიკური პარტია ძალიან გავს სამოქალაქო საზოგადოებას და ბევრი პოლიტიკური პარტია ამოიზარდა რაღაც მოძრაობებიდან, რომლებმაც მე ჯერ ჩათვალეს, რომ მოდი ჩვენ დავუშვათ გერმანიაში იყო მწვანე მოძრაობა, მაგრამ მე ჩათვალეს, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ მწვანეთა პარტია. ხო? ეს საზღვარი არის თავისთავად ცხადი, ანუ სამოქალაქო საზოგადოების NGO-ს, არასამთავრობო ორგანიზაციას, ასე შეხედეთ ეძახიან, მას არ უნდა რომ ხელისუფლებაში მოვიდეს უშუალოდ, მაგრამ ის შეიძლება რაღაც ხარს უჭერდეს რაღაც პოლიტიკურ გაერთიანებას, იმიტომ რომ მისი აზრით, აი პოლიტიკური პარტიის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მისი ლისტესები დეპუტატის იმდრის იქნება უფრო დაბალი. ის გარემოს ორგანიზაცია, მას შეიძლება ჩათვალოს, რომ ერთი პარტია უფრო დაიცავს გარემოს ვიდრე მე. ასე რომ სამოქალაქო საზოგადოებასა და პოლიტიკურ საზოგადოებას შორის ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან ახლო ურთიერთობა ისე რომ მათ შორის კასრი საზღვრის გავლება ძალიან ძნელია. ასევე მედიაზეა ხოლმე კამათი, მედია რაში ჩავთვალოთ? ბიზნეს ორგანიზაცია, ბიზნესი იმიტომ არ არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ ბიზნესს არსებ მოგების მიზნით და არა რაღაც საზოგადოებისთვის ან ნაწილის მისჩენი რაღაც საერთო ინტერესების მქონე ჯგუფისთვის, რაღაც საერთო ინტერესების გამო. მაგრამ მედია ერთის მხრივ არის კომერციული ორგანიზაცია, რომელსაც მოგება უნდა, მაგრამ მეორეს მხრივ ის იმდენად ახდენს გავლენას საზოგადოების ღირებულებებზე, შეხედულებებზე და ასე შემდეგ, რომ ესე ძალიან ძნელია, რომ გამოყო სამოქალაქო საზოგადოებიდან. მე ცოტა რჩება. ასე რომ აი ეს საზღვრები, რომ ბიზნესი სხვა არის და პოლიტიკა სხვა არის და ასე შემდეგ, ეს არის ძალიან პირობითი. თუმცა დღეს უფრო პოპულარულია ამის უფრო ვიწროდ განსაზღვრა, რომ აი სამოქალაქო საზოგადოება არის ისეთი ხალხი, ვისაც არც პოლიტიკური ძალაუფლება არ უნდა და არც მოგებაზე არ მუშაობს. თუმცა რა თქმა უნდა შეიძლება მე ამასაც ვისაუბრებთ სამოქალაქო აი ამ ვიწრო გაგების სამოქალაქო საზოგადოებიდან ადამიანი წავიდეს პოლიტიკაში და თავიდანვე ასე ჩაიფიქროს, რომ ეს ტრამპლინია პოლიტიკაში დასასრულებლად. ისევე როგორც მოტივი რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციაში, ანუ NGO-ში გაერთიანების შეიძლება იყოს თქვათ მაღალი ხელფასი და თუ ეს ასეა, მაშინ რა ისეთი თვისობრივი განსხვავება ბიზნესისგან მაინც არჩევს. კარგი, მოკლედ ეს იყო ფაქტიურად ცნების განსაზღვრება. ახლა დემოკრატიასთან მიმართებაზე მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ამათი ურთიერთობა შეგვიძლია თქვა ძალიან ახლოს საერთმანეთთან, მაგრამ სხვადასხვა. და შეგვიძლია თქვა, რომ ორივე არის ერთმანეთის წინაპირობა. ეს გადაჯაჭვულობა ნიშნავს იმას, რომ დემოკრატია არის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების წინაპირობა, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება დემოკრატიის განვითარების წინაპირობა. ორივე ერთმანეთს განაპირობებს. ახლა რომელია მთლად პირველი კათამით უკვე ეს რთული საკითხია, თუმცა კლასიკური თეორია კლასიკური ლიბერალური თეორია გარკვეულად ამბობს, რომ სამოქალაქო საზოგადოება პირველი. ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები ხარ, ხო ძირითადად? ეგ ლოკით აგიკითხავთ, შტატში. ხო? ლოკი ამბობს, რომ სამოქალაქო საზოგადოებრივი ხელშეკრულებით იქმნებაო თანამდებობ სამოქალაქო საზოგადოება და სახელმწიფო რაღაც სინონიმები ვითქმარობს. ანუ ხალხი ქმნის სახელმწიფო ეყარება ადამიანებს შორის შეთანხმებას, მაგრამ ადამიანები რომ ერთიანდებიან და წყვეტენ, რომ
მოდი იყოს სახელმწიფო, ანუ მოდი რაღაც შევქმნათ ერთიანი წესრიგი და მას დავემორჩილოთ, ხო? აი იმ მომენტში ისინი იქცევიან სამოქალაქო საზოგადოებად, იმიტომ რომ ისინი ერთიანდებიან რაღაც კონკრეტული მიზნების გარშემო. ამიტომ ეს რაღაცნაირად ლოგიკურად პირველადი. ანუ რაღაც იდეალურ შემთხვევაში, მოდი ასე ვთქვათ, პირველადი უნდა იყოს. ჯერ ადამიანებმა უნდა გაიაზრონ თავისი ინტერესები და მერე უნდა შეუყვეთონ სახელმწიფოს, რომ მოდი აი შენ ეს გააკეთე. მაგრამ რეალობაში ესენი ერთმანეთს აპირებენ რეალურ შემთხვევებში და თუ ცხადია რომ მათ საერთო ღირებულებები ორივე ემყარება ერთის მხრივ ერთმანეთს აპირებენ, მაგრამ მეორეს მხრივ ორივე ემყარება ერთ და იმავე ღირებულებებს. უმეტესწილად ეს არის თქო პიროვნების თავისუფლების ღირებულება, რომ პიროვნება არის ავტონომიური, თავისუფალ თვითონებას გადაწყვეტილებას, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია, ანუ თანასწორობა, მაგრამ კანონის წინაშე თანასწორობა პირველ რიგში შემწყარებლობა სხვა აზრის მიმართ, ანუ ჩვენ ვაღიარებთ, რომ საზოგადოებაში არსებობს სხვა შეხედულება, წამსი, იდეოლოგია, რელიგია, სქესი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იმის გამო, რომ ჩვენგან რაღაცა განსხვავებულია, თავში არ უნდა. ხო, არ უნდა ჩაერთვა და ეს სახელმწიფოც იმისია, რომ ეს სხვადასხვა ჯგუფი და განსხვავებული აზრი და წარმოშობა და ასე შემდეგ კულტურაში შეიწყნაროს, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოების სივრცეც შესაძლებელია მხოლოდ იქ, სადაც ასეთი ურთიერთსეწყნარება არსებობს. და შესაბამისად, პრაქტიკულად ეს ბოლო კონფლიქტების მშვიდობიანი გადაჭრა ამას ნიშნავს. ხო, რომ ჩვენ კონფლიქტები ყოველთვის გვექნება, იმიტომ რომ სხვადასხვა აზრი გვექნება, მაგრამ აი ეს საპირისპირო ინტერესები და შეხედულებების შორის კონფლიქტი უნდა გადავჭრათ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანად. ასე რომ ეს დემოკრატიის ძირითადი იდეა და სამოქალაქო საზოგადოების ძირითადი იდეა. ახლა რომ შევხედოთ იმას, ცალ-ცალკე ვთქვათ, რატოა დემოკრატია სამოქალაქო საზოგადოების წინაპირობა და პირიქითაც რატომ. დემოკრატია რატომაა სამოქალაქო საზოგადოების წინაპირობა? იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოება, როგორც ვთქვით, ეს არის ინდივიდების ნებაყოფლობითი გაერთიანება, საზოგადოების თვითორგანიზება, ასე შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ინდივიდები თავისუფლად ვერ გაერთიანდებიან, თუ თავისუფლები არ არიან, თუ სახელმწიფო მას უბრძალავს, ვთქვათ, გაერთიანებას. ხო, თუ ის გაერთიანდებიან და მეორე დღეს პოლიცია მოვა და გაუშვებს სიმბირში, რაც ხშირად ხდებოდა, ჩვეულებრივ ხდებოდა, როცა ადამიანები ნებაყოფლობით ერთიანდებოდნენ, პრაქტიკულად ყოველთვის ხდებოდა, თუ ცხადია იქ სამოქალაქო საზოგადოება ვერ გაერთიანდება. ამიტომ უნდა იყოს სამართლებრივი და პოლიტიკური სივრცე, სადაც ჩვეულებრივი ამბავია, რომ ადამიანები ერთმანეთთან ერთიანდებიან და ამის გამო მათ არავინ არ იჭერს. და დემოკრატია ამავე დროს უნდა თვლიდეს, რომ სხვადასხვა პლატფორმის გარშემო შეიძლება გაერთიანდება. შეიძლება ითქვას მარტო კომუნისტური იდეის გარშემო გაერთიანდება, ან მარტო მართლმადიდებლების გაერთიანება, ან მარტო კათოლიკეების გაერთიანება, ან მარტო ვიღაცის გაერთიანება. ნებისმიერი სხვადასხვა გაერთიანება შეიძლება და ეს ნორმალურია. ანუ მრავალფეროვნება არის მისაღები და არ არსებობს რაღაც ერთადერთი სწორი იდეოლოგია, რომელიც ყველა სხვას ან წმენა, ან კულტურა თუნდაც, რომელიც ადგილს არ უტოვებს ყველა სხვას. თუ ასეთი სახელმწიფო არსებობს, რომელიც უზრუნველყოფს პიროვნების თავისუფლებას და აზრების და წმენების მრავალფეროვნებას, იქ შესაძლებელია სამოქალაქო საზოგადოება. არსებობს კანონის უზენაესობა, შესაბამისად, თუ პიროვნების უფლება დაირღვა, პიროვნებას შეუძლია მიმართოს სასამართლოს, რომელიც დამოუკიდებელია, ასე თუ ისე დამოუკიდებელია თუნდაც იმ მეფისაგან. ასე რომ ეს ამიტომ ისტორიულად სამოქალაქო საზოგადოების წარმოშობა მართლაც წინუსწრებდა დემოკრატიის წარმოშობას, ვთქვათ ინგლისში დემოკრატიის ჩამოყალიბებას. და სხვა ქვეყნებში შეიძლება ისე იყოს, რომ პოლიტიკური რეჟიმი ავტორიტარულია, მაგრამ იმდენად ტოტალიტარული არ არის. ანუ ვთქვათ, ყველაფერს არ აკონტროლებს. ამიტომ ტოვებს თავისუფალ სივრცეებს იმისათვის, რომ ადამიანები შეიძლება პოლიტიკურ პარტია ვერ შექმნან, მაგრამ ვთქვათ, შექმნან პროფკავშირი ან შექმნან რაღაც გაერთიანებები. მაგრამ რა თქმა უნდა, თანმიმდევრული და სრულყოფილი დაცვა პიროვნების თავისუფლების შესაძლებელი და თანმიმდევრული დაცვა შესაძლებელია მხოლოდ დემოკრატიაში, ამიტომ ბუნებრივია, რომ ყველაზე კარგი გარემო სამოქალაქო საზოგადოებისთვის არის სწორედ დემოკრატია. ახლა პირიქით, ხო,
მაგრამ პირიქით ჯერ არა. უნდა დავაზუსტოთ სახელმწიფოს და სამოქალაქო საზოგადოების ურთიერთობა დემოკრატიაში. ხანდახან ჩვენთან ხშირად ამბობენ, რომ სახელმწიფომ უნდა შექმნას სამოქალაქო საზოგადოება, სახელმწიფომ უნდა იზრუნოს სამოქალაქო საზოგადოებას. ნუ ეს ჩემი აზრით და სამოქალაქო საზოგადოების იდეიდან გამომდინარე, თავისთავად პრინციპულად არასწორია, რომ სახელმწიფოს შექმნილი სამოქალაქო საზოგადოება არ არის სამოქალაქო საზოგადოება, ხო? რომ სამოქალაქო საზოგადოება განსაზღვრების თანახმად არის თვითონ მოქალაქეების ინიციატივით შექმნილი გაერთიანებები. თუ სახელმწიფომ უთხრა, მითითება მისწავლა თქვენ გაერთიანდით და ესა და ეს ქენით, ეს არის უკვე მითითება და ეს არ არის სამოქალაქო საზოგადოება და ცხადია სახელმწიფო აბსტრაქტულად ხო არ არსებობს, არსებობს მთავრობა და მთავრობა ამას რო გეტყვის, იმას რაღაც პოლიტიკური ინტერესი აქვს და პოლიტიკური ინტერესის გამო გეტყვის. ესე რომ ეს ნამდვილი სამოქალაქო საზოგადოება არ შეიძლება, არ იქნება. შეიძლება ზოგადად ითქვას, რომ სახელმწიფო განათლების სისტემით უნდა ზრუნავდეს სამოქალაქო ღირებულებების გავრცელებაზე და ეს არაპირდაპირი აზრით ნიშნავს ხარდაჭერა სამოქალაქო საზოგადოებისა, რა თქმა უნდა ეს მართალია, მაგრამ ეს არ არის სამოქალაქო საზოგადოების შექმნა. სამოქალაქო საზოგადოება შეიძლება შექმნას მხოლოდ თვითონ საზოგადოება. სახელმწიფოს რაც მოეთხოვება არის ის, რომ არ შეუშალოს ამასხელი ადამიანები რო გაერთიანდებიან, ამის გამო არ დაიჭიროს ხო რაღაც რეპრესიები არ გაატაროს. მაგალითად, ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში ბოლო ხანებში ძალიან სამწუხაროდ ჩვეულებრივი ამბავი გახდა, რომ ვიღაცამ თქვა, რომ აზერბაიჯანში ცუდად ჩატარდა არჩევნები და მიუსაჯეს 5 წელი ამისთვის. ანუ ვიღაცა შეხვდა სომხებს რაღაც ყარაბაღის კონფლიქტთან დაკავშირებით რაღაც დიალოგის პროექტში და ის დაიჭირეს და თქვეს, რომ მე სომხებს რო შევხვდი, ესე იგი მათი ჯაშუში ხარ და ასე შემდეგ. აი ასეთი რამეები სახელმწიფომ არ უნდა გააკეთოს. თუ ამას არ გააკეთებს, ეს უკვე ნიშნავს, რომ ის ხელს არ უწყობს. არა უნდა გაუწუროს რეგისტრაცია თქვა. ამბობდა აღარაგო მისი ანგარიშები. რუსეთში არის რაღაც განმარტება, რომ შეზღუდულია უცხო ქვეყნებიდან ასეთ სამოქალაქო საზოგადოებების ფულის გადარიცხვა და მაშინ შეიძლება ჩათვალოთ რაღაც ჯაშუშება. ხო, აი ასეთი რაღაცები არის ხელის შეშლა და ეს არ უნდა გააკეთოს. ზოგიერთ ქვეყანაში, ზოგიერთ სახელმწიფოში სახელმწიფო პოზიტიურად ეხმარება სამოქალაქო საზოგადოებას, იმით რომ რაღაც ქმნის რაღაც ფონდს სახელმწიფო ფულით, რომელიც ეხმარება სამოქალაქო საზოგადოებას. ეს ჩვეულებრივ არის ისეთ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიული ტრადიციები არ არის ესეთი მაღალი, განვითარებული და სახელმწიფო ფულით რომ უნდა აეხმაროს სამოქალაქო საზოგადოებას თვითონ არის. თუმცა ეს ყოველთვის ხშირად, ყოველთვის არა, მაგრამ ხშირად ბადებს რაღაც ეჭვებს, რომ როგორც კი სახელმწიფო ზოგადად ხო არ არსებობს, არსებობს კონკრეტული მთავრობა და შეიძლება დაეხმაროს ისეთ ჯგუფებს, რომელიც უფრო მისიანია პოლიტიკურად და ეს საფრთხეები ჩნდება. თუმცა პრინციპში ესეთი რამეც შესაძლებელია. ახლა პირიქით, რატო არის სამოქალაქო საზოგადოება საჭირო იმისთვის, რომ იყოს დემოკრატია. ანუ რაღაც ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. იმიტომ რომ რეგიონებში დემოკრატია, თუ დემოკრატია არის მხოლოდ არჩევნები, რომელიც ტარდება თქვა 4 წელიწადში ერთხელ, მაინც და მაინც ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება არ არის საჭირო, თუმცა რაღაც მინიმალური მაინც გონე განვითარებისა მაინც არის საჭირო, ჩვეულებრივი პოლიტიკური პარტიები არის საჭირო ხო სამოქალაქო საზოგადოების არჩევნებისთვის და ისინი უკვე სამოქალაქო გაერთიანებებია. უნდა იყოს ინფორმაცია მისაწვდომი, მაგრამ ინფორმაცია რომ მისაწვდომი იყოს, მედია უნდა იყოს და მედიაც სამოქალაქო საზოგადოება რაღაცნაირად. ხო, ამიტომ რაღაც დონე, მინიმალური დონე აუცილებელია, მაგრამ მარტო ეს არ არის. არჩევნები, დემოკრატია მარტო არჩევნები არ არის და არჩევნები არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის რომ თითოეული ჩვენგან ინდივიდუალურად როგორც ატომარული ინდივიდი ხო რა ცალკე აბსოლუტურად იზოლირებული ინდივიდი ავალდა იზოლირებულ კაბინაში და რაღაცას ჩავაგდებთ იმისათვის რომ რეალური დემოკრატია იყოს და ძლიერი დემოკრატია იყოს ეს გულისხმობს რომ ხელისუფლება უნდა წარმოადგენდეს საზოგადოებაში არსებულ განსხვავებულ ინტერესებს. Ჩვენ ხშირად ისე რომ ხალხი და ხელისუფლება, რომ ხალხს ეს უნდა იყოს, ხალხი ეს იყოს რაღაც ერთგვაროვანი მასა,
და აი ამ ხალხს, ამ ერთგვაროვან მასას რაღაც ეს ხალხი ენდობა ვიღაც ერთს. რომელსაც შეიძლება სხვა სახელი ერქვას და სხვადასხვა სახელებია სხვადასხვა. იმანუელს ენდობა ან მერე ლორენცოს თქვა, და რა აქვს მნიშვნელობა. დემოკრატია თავისთავად არის რაღაცნაირად ნახულული დემოკრატია. ზოგიერთი ამას ეძახის დელეგირებული დემოკრატია, დემოკრატიის მკვლევარები. მაგრამ პრაქტიკაში ნამდვილი განვითარებული დემოკრატია ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებაში გაცნობიერებული არის სხვადასხვა შეხედულებები, სხვადასხვა ინტერესები, სხვადასხვა დამოკიდებულებები, სხვადასხვა პრიორიტეტები, ზოგიერთს გონია, რომ ასეა საჭირო, ეს არის უფრო მნიშვნელოვანი რაღაც თქვათ ბიზნესის განვითარება მაქსიმალურად, ზოგიერთს გონია, რომ შეიძლება ბევრი სოციალური პროგრამა უნდა იყოს პენსიები და უშუალოდ ჯანდაცვა და ასე შემდეგ. ზოგიერთს გონია, რომ აი კულტურული ტრადიციების დაცვა მთავარი, ზოგიერთს გონია, რომ რაღაც პროგრესია უფრო მნიშვნელოვანი და რაღაც სიახლეები და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი სხვადასხვა ჯგუფი შეიძლება იყოს და დემოკრატია არის ის მექანიზმი, რომელიც არიგებს აი ამ მრავალფეროვან ინტერესებს. და ამიტომ ეს ინტერესები უნდა იყოს ორგანიზებული პოლიტიკურ პარტიებად, სამოქალაქო ასოციაციებად, პროფკავშირებად, რელიგიურ გაერთიანებებად, რომლებიც ამ სამოქალაქო სივრცეში ერთმანეთს უპირისპირდებიან და ამ დაპირისპირებიდან მერე ხელისუფლება რაღაც, ასე ვთქვათ, ანგარიშობს, რაღაც გადაწყვეტილებებს იღებს და ცდილობს ისე რომ ერთის მხრივ თავისი პოლიტიკა გაატაროს, მაგრამ მეორეს მხრივ სხვადასხვა ინტერესებით მატარებელი ხალხი არ დაიჭრავს. ანუ დემოკრატიის არსი, ასე ვთქვათ, მისი ხარისხის მთავარი წინაპირობა არის პლურალიზმი, სამოქალაქო პლურალიზმი, რომელიც არის ჩამოყალიბებული, არტიკულირებული, ანუ გამოხატული და შემდეგ რაღაცნაირად მორიგებული და წარმოდგენილი პოლიტიკურ სისტემაში. და შესაბამისად, ის ადგილი, სადაც ეს ინტერესთა პლურალიზმი ყალიბდება, არტიკულირდება და ერთმანეთს ინტერესები ერთმანეთს ეჯახება, ამას ქვია სწორედ სამოქალაქო საზოგადოება. ამიტომ იქ, სადაც სამოქალაქო საზოგადოება არ არის, იქ დემოკრატია ძლიერი ვერ იქნება. ანუ უფრო კიდევ ვთქვათ, ეს ცოტა სხვა თემაა, მაგრამ ფილოსოფოსები, დემოკრატიის თეორეტიკოსები ყოველთვის ამბობდნენ, რომ დემოკრატია შესაძლებელია მხოლოდ იქ, სადაც არსებობს სამოქალაქო სიკველი. ანუ როდესაც შენ ადამიანები ზრუნავენ და ფიქრობენ არა მხოლოდ საკუთარი თავის, საკუთარი ოჯახის, საკუთარი რაღაც კლანის წარმატებაზე, არამედ ფიქრობენ და ზრუნავენ რაღაც თავის ქვეყანაზე, თავის სამშობლოზე. ანუ სამოქალაქო პატრიოტიზმი არის ის, რის გარეშეც წარმატებული დემოკრატია ვერ იქნება. და ეს სამოქალაქო პატრიოტიზმის სკოლა, როდესაც შენ ზრუნავ, გადიხარ ამ პირადი სივრციდან, მხოლოდ ოჯახზე და მეგობრებზე და დაქალებზე და მაკაცებზე კი არ ფიქრობ, არამედ რაღაცას სწავლობ, რაღაც უფრო მეტზე ფიქს, იქნება ეს, რა ვიცი, გარემო თუ ადამიანის უფლებები თუ ნებისმიერი სხვა რამ, თუნდაც შენი ეზოს ან შენი სოფლის კეთილმოწყობა და სისუფთავე შენს გარშემო, ხო, აი ამით სწავლობ შენ პატრიოტიზმს პრაქტიკულად. იმიტომ რომ პატრიოტიზმი, სხვანაირად პატრიოტიზმი შეიძლება იყოს მხოლოდ სადაგზელო და აბსტრაქტული იდეა, რომ აი რა მაგარი წინაპრები ყავდა და მოდი ჩემი შვილის დაიმსგავსოს გავითამაშოთ. ეს ასეთი წმინდა იდეოლოგიურ ზედაპირული პატრიოტიზმი შესაძლებელია, მაგრამ ნამდვილი პატრიოტიზმი სწორედ აი ამ რაღაც კონკრეტულ საკითხებზე ზრუნვით ინერგება ადამიანებში. ამიტომ აი ეს ნეობრივი წანამძღვარის დემოკრატიისა სწორედ წილად არის დაკავშირებული სამოქალაქო საზოგადოებასთან. ასე რომ შეგვიძლია მოკლედ შევაჯამოთ, რომ სადაც დემოკრატია არ არსებობს, იქ შესაძლებელია სამოქალაქო საზოგადოება არსებობდეს, თუმცა მას რაღაც შეზღუდვები ექნება და ამიტომ ყველაზე კარგი გარემო სამოქალაქო საზოგადოებისთვის არის დემოკრატია. თუ არის პირიქით ძლიერი სამოქალაქო, მეტნაკლებად ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, მაგრამ დემოკრატია ჯერ ხარ არ არის,
დიდი ალბათობით იქ დემოკრატია დამყარდება, იმიტომ რომ სადაც ადამიანები შეჩვეული არიან თავის ინტერესების დაცვას, საჯარო სივრცეს, საჯარო ღიად, ისინი ვერ აიტანენ დიდხანს ავტორიტარულ წყობას, მაგრამ თუ ძლიერი საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოება არ არის, იქ შეიძლება იყოს დემოკრატია მაინც, მაგრამ ეს იქნება ზედაპირული, არამყარი, არა სტაბილური და რაღაც ყოველთვის იქნება ეჭვი, რომ ეს კია დემოკრატია, მაგრამ უბრალოდ დემოკრატიაა თუ არა. როგორც ზოგიერთ ქვეყანაში არის, რა ვიცი, საქართველოს მიეკუთვნება თუ არა მათ ეს თქვენ თქვით. და ну ახლა ცოტა უშუალოდ საქართველოსთვის ვისაუბროთ. საქართველოში არსებობს თორე სამოქალაქო საზოგადოება. ну ზოგადად ვიტყვი ჩემს ზოგად თეზის რომ არსებობს, მაგრამ სუსტია, არ არის ძლიერად განვითარებული. ანუ არსებობს უკიდურესობაში არ უნდა ჩავარდეთ გადავარდ, არ უნდა ვთქვათ რომ არ არსებობს საერთოდ, მაგრამ არ უნდა მოვიტყუოთ თავი რომ ის ძალიან ძლიერია, ხო? მისი ისტორია რომ დავიწყოთ ალბათ მე ჩემი აზრით ილიას ჭავჭავაძესთან როგორც ბევრი რამე ილია ჭავჭავაძეს როგორც ბევრი რამე უკავშირდება საქართველოში, ბევრი რამის დასაწყისი. მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების საწყისებით იქ არის, ну ერთ-ერთი გერმანელი ჩვენი მეგობარი ოლივერ რაისნერი დისერტაცია აქვს გასული ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაზე, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ პირველ სამოქალაქო ორგანიზაციად საქართველოში. ну მეორე მხრივ, ну ზოგი ამბობს, რომ ეს საუკუნეში წმინდა ეკონომიკური სფეროში რაღაც ამქრელი და რაღაც საერთო გაერთიანებული გილდიები ან რაღაც ასეთი აქციების არსებობდა და ესეც იყო სამოქალაქო საზოგადოების ერთგვარი თანამშრომელი, თუ თავისუფალი მედიას არსებობდა ისევ ნამდვილური მედიასთან დაკავშირებული, ნამდვილობის ქვეყნთან დაკავშირებული. მაგრამ ну საბჭოთა პერიოდმა ეს ყველაფერი აშალა, ამ შემთხვევაში მუდიქვა შეიძლება აქედან დაწაშალა ცნობიერებიდან, მაგრამ რეალობაში შეუძლებელი იყო თავისუფალი გაერთიანება მოქალაქეებისა. ну იყო ფსევდო სამოქალაქო საზოგადოება, ანუ კომუნისტებს ესმოდათ რომ რაღაცნაირად სამოქალაქო აქტივობის მაგვარი რაღაცები უნდა იყოს, რომ ეს მათი რეჟიმისთვის იყო სასარგებლო, ამიტომ არსებობდა კომკავშირი, ახალგაზრდული გაერთიანება, ერთი ახალგაზრდული ორგანიზაცია მხოლოდ ახლა ბევრი, ну მაშინ არსებობდა ერთი ან პროფკავშირი, რომელიც სინამდვილეში კი არ იცავდა შრომელთა უფლებებს, იმიტომ რომ სახელმწიფოსგან უნდა დაეცვა, ახლა სახელმწიფო რატო დაახალისებდა, რომ მისგან დაეცვა კაცას რაღაც, მაგრამ ну რაღაც თქვა საგზურებს აძლევდა ზღვაზე და ამით რაღაც ადამიანების ლოიალობას უზრუნველყოფდა. დოსა, ამ წერალთა კავშირი, ასევე წერალთა ბევრი გაერთიანება იყო, საბჭოთა კავშირის დროს იყო ერთი, იმიტომ რომ წერლები რაღაც ორგანიზებულები ყოფილიყვნენ და კომუნისტური პარტიას კარგად მომსახურებოდნენ და ასე შემდეგ. ასე რომ, მაგრამ როგორც კი დასუსტდა საბჭოთა კავშირი, როდესაც პერესტროიკის პერიოდში, როცა შესუსტდა ეს მარწუხების კონტროლი, ну მაშინვე დაიწყო უკვე რაღაც სხვადასხვა სამოქალაქო ორგანიზაციებმა აღმოცენდება. ახლა არა გვაქვს ისტორია, არა გვაქვს დრო რაღაც დატომებით მოვყვეთ ამის ისტორიას, მაგრამ ну შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოკლედ შევაჯამოთ, მე შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემებზე, რა მდგომარეობაშია დღეს სამოქალაქო საზოგადოება. როგორც გითხარით, რა პოზიტივით შეგვიძლია ვთქვათ, ნეგატივით. მე პოზიტივი რო ავიღოთ, კარგი რა ძლიერი მხარეები არის ის, რომ გარემო სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისთვის ძირითადად იყო კარგი. ანუ შეიძლება სხვადასხვა დროის მთავრობაზე სხვადასხვა აზრი ჰქონდეს და სრულყოფილი დემოკრატიათის არც ერთი არ ჩავთვალოთ, ჩემი აზრით არც ერთი არ იყო სრულყოფილი დემოკრატიული, მაგრამ ყველა მათგანი მეტნაკლებად კი არა, არსებითად აძლევდა საშუალებას სამოქალაქო ორგანიზაციებს და მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს, რომ დაარსებული იყვნენ, ემოქმედა, ყოველთვის ადვილი იყო ასეთი გაერთიანებების შექმნა, არავინ მათ არ ახშობდა პირდაპირ. დამოუკიდებელი პრესა ყოველთვის არსებობდა 1980-იანი წლების ბოლოდან და მათზე ცენზურა პრაქტიკულად არ არსებობდა. მთავრობის გინება ყოველთვის ასე ვთქვათ მოსული პონტი იყო, უკაცრავად ამ გამოთქმაზე და შეიძლებოდა მთავრობის გინება და იმის გამო რომ მთავრობას აგინებდნენ ჟურნალისტებს ციხეში არ ასვამდნენ. ანუ ეს გარემო
საქართველოში ყოველთვის არსებობდა. და შესაბამისად არსებობდა ბევრი დამოუკიდებელი მედია ორგანიზაცია, თანდათანობით ჩამოყალიბდა ბევრი სამოქალაქო ორგანიზაცია, პოლიტიკური პარტიებიც რაღაც ასობით არსებობს, ასე რომ ამ მხრივ პრობლემა არის. მეორე ნიშანი რომ კი არსებობენ, მაგრამ მე რა ასე ვთქვათ, რო იკითხო, რაღაც შემთხვევაში თუ ხელისუფლების პოლიტიკაზე გავლენას ავიღებთ როგორც ერთ-ერთ ინდიკატორს, კი რაღაც გავლენას ხანდახან ახდენენ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, ძალიან დიდ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვერ იტყვი რომ მათ ხელისუფლება საერთოდ არ უსმენს. ყველა ხელისუფლება მეტნაკლებად უსმენდა. სამოქალაქო ორგანიზაციები ყოველთვის უნდაბრია უნდათ რომ მეტად გაეწიათ მათთვის ანგარიში, მაგრამ ვერ ვიტყვით რომ რომელიმე ხელისუფლება სრულიად მათ იგნორირებდა მათ მოთხოვნებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ძლიერი მხარე სამოქალაქო საზოგადოებისა იყო ის, რომ ამ ასეთ ორგანიზაციებში ბევრი ჭკვიანი და პატრიოტული წესიერი ადამიანი იყო და არის გაერთიანებული, ასე რომ ეს ორგანიზაციები ერთგვარად ახალი ელიტის შექმნას უწყობდა ხელს და ამის ნიშანია, რომ ერთ-ერთი გამოვლენაა ის, რომ მთავრობა ხშირად განსაკუთრებით წინა მთავრობა გამოირჩეოდა, მაგრამ ნაწილობრივ დღევანდელი მთავრობაც რაღაც რომ უნდა კომპეტენტური კადრები რაღაცისთვის ხშირად ეძებენ და პოულობენ მათ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციაში. ეს იყო წარმატებული ტრამპლინი პოლიტიკური პოსტების დასაკავებლად. უმეტესად ხელისუფლებაში, მაგრამ ხშირად ოპოზიციის ლიდერებიც ასე ვთქვათ იზრდებოდნენ სამოქალაქო საზოგადოებაში. ზოგიერთი ამას თვლიდა რაღაც ნეგატიურად, რომ თვითონ ისინი ღალატობდნენ სამოქალაქო საზოგადოების იდეალებს იმის რომ ხელისუფლებაში მიდიოდნენ კონკრეტული ადამიანები. ჩემი აზრით ეს ყველა დემოკრატიაში სრულიად ნორმალური პროცესია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციიდან ადამიანი გადადის ხელისუფლებაში, ან პირიქით, აშენების აგების შემდეგ ადამიანები, რომლებიც იყვნენ ხელისუფლებაში, გადადიან სამოქალაქო საზოგადოების რაღაც ორგანიზაციებში. ახლა მინუსები რა არის და სისუსტეები? ერთი რომ მონაწილეობის დონე არის დაბალი, როდესაც რაღაც გამოკვლევები კეთდება ხოლმე, ყოველთვის 100%-ზე გაცილებით ნაკლები ესეთი ადამიანების რიცხვი, ვისაც ამ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან უშუალოდ ჰქონია კავშირი და მით უმეტეს რაღაც თავისი აქტივობა გამოუჩენია. ახლა ვიღაცა რომ მოვიდა და რაღაც გაგიკეთა ან ტრენინგი ჩაგიტარა ან რაღაცა, ეს კარგია, მაგრამ ეს არ ნიშნავს შენს აქტივობას. თვითონ ადამიანებისთვის რომ ეს არის მონაწილეობის, სამოქალაქო მონაწილეობის ფორმა, ეს ასეთ რამეთ ეს სამოქალაქო საზოგადოების არსებული სამოქალაქო ორგანიზაციები ასეთ ფორმად ვერ იქცა. გარდა ამისა, სამოქალაქო საზოგადოება, თქვა ტრადიციული გაგებით, როგორც მას აღწერენ, ის უნდა იყოს ძირითადად აგებული მოხალისეობა. ადამიანს აქვს რაღაც თავისი ბოსტანი, ან თავისი სამსახური, არის სიტყვაზე სტომატოლოგი, ან არის იურისტი, ან არის რაღაც ტექნიკოსი, აქვს შემოსავალი, უზრუნველყოფილია მატერიალურად, მაგრამ გარდა ამისა, ზრუნავს იმაზე, რომ თავისი ოჯახი უზრუნველყოს, თავის ხელფასით, ის ამავე დროს სამოქალაქო აქტივობასაც ეწევა. ეს არის სამოქალაქო საზოგადოების იდეა. მაგრამ ჩვენთან სამოქალაქო საზოგადოება იქცა უფრო დასაქმების სფერო, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში მიდიხარ იმისთვის, რომ ხელფასი გქონდეს. ანუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები ეს არის არსებითად პროფესიული კორპორაციები, ასე ვთქვათ, სადაც პროფესიონალები, შეიძლება კარგი პროფესიონალები მიდიან, კარგ საქმეს და სასარგებლო საქმეს აკეთებენ, მაგრამ ეს არ არის მათთვის რაღაც პატრიოტიზმის გამოვლენა. ეს არის მათთვის ჩვეულებრივი სამსახურის შოვნის გზა. და ამდენად ეს სამოქალაქო საზოგადოების ეს ორგანიზაციები კლასიკური გაგებით სამოქალაქო საზოგადოებისგან განსხვავდებიან. ამავე დროს ეს ჩვეულებრივი კრიტიკა ხოლმე, რომ ამ ორგანიზაციებში ჩვეულებრივ უფრო კონკრეტული სოციალური ფენაა გაერთიანებული, უფრო ახალგაზრდა, კარგად განათლებული ინგლისურის და კომპიუტერის მცოდნე, ასე ვთქვათ, ქალაქელი ახალგაზრდები.
და ეს არის ანუ ელიტა, რომელიც შეიძლება კარგ საქმეს ვაკეთებს, ვიმეორებ და კარგი იდეალები აქვს, კარგი შეხედულებები აქვს, მაგრამ მოწყვეტილია საზოგადოების უმრავლესობას და ხშირად უცხოთ აღიქმება მათ მიერ როგორც სოროსერები, გრანტიჭამიები და ასე შემდეგ უცხოელი. და ამას ამ გრანტი პოპულარულ ტერმინს გრანტიჭამია აქვს გარკვეული საფუძველი იმ თვალსაზრისით, რომ ეს ორგანიზაციები მართლაც დამოკიდებულები არიან უცხო ქვეყნების დონორების დახმარებაზე და ახლა ესე მენტალური ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ, რომ ვთქვათ, გაცხადა ეს გრანტები და უცხო დონორებმა შეწყვიტეს ეს დახმარება, პრაქტიკულად ეს ვერ ვიტყვით, რომ აღარ იქნება სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში, მაგრამ ყოველშვაში რაღაც რადიკალურად სხვა იქნება. ის ორგანიზაციები, რაც არსებობენ, მათ უმრავლესობა ვეღარ იქნება. ასე რომ თუ ამდენად ხარ დამოკიდებული რაღაც სხვაზე, ესეც არის მნიშვნელოვანი სტრუქტურული სისუსტე. ამის სისუსტის ერთ-ერთი კარგი ინდიკატორი ჩემი აზრით არის საქართველოში არსებული პოლიტიკური პარტიები, თუ იდეალში ასე ვთქვათ, პოლიტიკის თეორიაში როგორც არის აღწერილი, რა არის პოლიტიკური პარტია? ეს არის ადამიანები ერთიანდებიან რაღაც ინტერესების გარშემო, რაღაც ხედვების გარშემო, რომ ვთქვათ, ისტორიულად რა იყო, რომ ვიღაცა იყო მონარქიის მომხრე, დაუშვათ მე-19 საუკუნეში, ვიღაცა იყო რესპუბლიკის მომხრე. ეს იყო რიგითი ადამიანები და რესპუბლიკის მომხრეები იყო ერთი პარტია, ვთქვათ, და მონარქიის მომხრეები იყო მეორე პარტია. როგორც არის მემარჯვენე პარტიები ან მემარცხენე პარტიები. ხო, ვიღაცა თვლის, რომ უნდა იყოს დაბალი გადასახადები და ბიზნესის თავისუფლება და ადამიანებმა უკვე თავის თავს უნდა მიხედონ, ვიღაცები თქვენ, უნდა იყოს მაღალი გადასახადები, მაგრამ სოციალური გარანტიები და რაღაც მინიმალური დონე ცხოვრებისა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ხო, ეს არის შეხედულებები, რომლებიც აქვთ ადამიანებს და პოლიტიკოსები წარმოადგენენ ამ შეხედულებებს. ხო, ვიღაცა იბრძვის, ვიღაცა წარმოადგენს იმის ინტერესებს, ვისთვის რომ უნდა იყოს მონარქია, ვიღაცა წარმოადგენს იმის ინტერესებს, ვისაც ვთვის რომ უნდა იყოს რესპუბლიკა, ან ვიღაცა იბრძვის დაბალი გადასახადებისთვის და მეტი ბიზნესის თავისუფლებისთვის, ვიღაცა იბრძვის მაღალი გადასახადების ბიზნესის რეგულირებისთვის, მაგრამ უფრო მაღალი სოციალური გარანტიებისთვის, ხო? მაგრამ ჩვენთან ასეთი ტიპის პარტიები პრაქტიკულად არ არსებობს. ანუ პარტიები, რომლებიც ერთიანდებიან რაღაც ხედვების და ღირებულებების გარშემო, ესენი არა გვაქვს უბრალოდ ადამიანთა პატარა ჯგუფები, რომლებიც გაერთიანებული არიან რაღაც პოპულარული ლიდერების გარშემო, რომელთაც ანუ უბრალოდ ენდობიან, რომ ის ყველაზე ჭკვიანია, ან იმედი აქვთ, რომ ის თუ მოვიდა ხელისუფლებაში, მე სამსახურს მომცემს. ან შეიძლება ნათესავია და იმის ხათრი ვერ გაუტეხე და რაღაც რომ მითხრა რაღაც გამეხმარე რაღაცაში, ნათესავი კლასელი, მეზობელი და ასე შემდეგ, მეც დავეხმარე. რაღაც ასეთი პიროვნებების და ფინანსური ინტერესების გარშემო შექმნილი გაერთიანებები, რომლებიც შესაბამისად არის დროებითი, არასტაბილური და ყოველი არჩევნების წინ ჩვენ არსებითად განსხვავებული პარტიები. ეს არის თავისთავად ცუდია პოლიტიკისთვის შეიძლება, მაგრამ ეს არის ამ შემთხვევაში ინდიკატორი იმისა, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის სუსტი. სადაც ძლიერია სამოქალაქო საზოგადოება, ძლიერი რომ ყოფილიყო, მაშინ ასეთი პოლიტიკური პარტიები არ გვექნებოდა. მოკლედ ვიტყვი მაინც იმ სუსტ შედარებით სამოქალაქო საზოგადოებას რა გავლენები აქვს, ან რა გავლენები შეიძლება ჰქონდეს, როგორ შეიძლება გავზომოთ სიძლიერე და სისუსტე, რომ ამბობ სუსტია რა უნდა თქვა, რას ნიშნავს სისუსტე. ფიზიკურ სისუსტეს ხელის გადაწევით გავზომოთ. ამის სისუსტე არ სიძლიერე როგორ უნდა გავზომოთ. ერთი არის, რამდენად უწევს ანგარიშს ხელისუფლება სამოქალაქო ორგანიზაციებს. უნდა თქვა, რომ მაინც და მაინც არ უწევს ანგარიშს, ძირითადად იმიტომ, რომ ამ სამოქალაქო საზოგადოებას არ აქვს სოციალური წონა, სოციალური ბაზისი, როგორც შეიძლება ვთქვათ, არაფორმალურად ამბობდნენ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები, რატო უნდა დაუჯეროს სამოქალაქო ორგანიზაციას, თუ კი მე შინაგანად არ მწამს, რომ ის მართალია, თუ იმის უკან არავინ არ დგას. პოლიტიკოსი ვიღაცას ანგარიშს უწევს ორ შემთხვევაში, თუ რაღაც დაიჯერებს სუბიექტურად, რომ ის მართალია და რაღაცა ჭკვიანობს ეუბნება,
ან იმიტომ რომ იმისი ეშინია, ასე ვთქვათ, ის თუ გააბრაზა, მე ის ხმას არ მისცემს არჩევნებზე, ან მიტინგს ჩაუტარებს და ამიტომ უწევს ანგარიშს. ეს ორი მიზეზი უნდა იყოს. თუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების უკან მაინც არავინ არ დგას და უბრალოდ რამდენიმე ჭკვიანი და კარგი ადამიანია, მაგრამ შენ გონია რომ ისინი ცდებიან, ახლა რატომ უნდა დაუჭერო? ამიტომ ეს მაინც ხელისუფლებები, სხვადასხვა ხელისუფლება არ ენდობა ერთია, მაგრამ არ უჯერებს მათ, ან თუ უჯერებს, ხშირად ძნელი საქმელია ვის უჯერებს, სამოქალაქო ორგანიზაციებს უჯერებს თუ იმ დონორებს და ასე ვთქვათ საერთაშორისო მოთამაშეებს უჯერებს, ვინც ამ სამოქალაქო ორგანიზაციების უკან დგას და ვინც მათ აფინანსებს. შეიძლება უფრო მათი ხათრით, ასე ვთქვათ ევროპის ხათრით თუ ამერიკის ხათრით უჯერებენ ამ სამოქალაქო ორგანიზაციებს. ამიტომ ეს გავლენა სუსტია, თუმცა საქართველოში რაღაცა ითვლება, რომ ეს არის მთავარი ინდიკატორი. მთავრობა უნდა გისმენდეს, აი მაშინ ახალ მაგარი. თუმცა არ არის აუცილებელი სამოქალაქო საზოგადოების გავლენა შეიძლება გაიზომოს იმით საზოგადოებრივ აზრზე რა გავლენას ახდენს ის და რამდენად ცulis ადამიანთა წარმოდგენებს. ხო, ეს შეიძლება რაღაც სხვადასხვა მეთოდებით გავზომოთ, განვიხილოთ, ანუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები თუ რაღაც ღირებულებებს ამკვიდრებენ, აი რამდენად თვითილდება ეს ღირებულები მართლაც და საზოგადოება რამდენად იცვლება. ადამიანის ცნობიერებაზე რამდენად ხდება საზოგადოება უფრო ტოლერანტული. თუ კი სამოქალაქო საზოგადოება ტოლერანტულობას ქადაგებს. ხო, ესეც ერთ-ერთი ინდიკატორია. და უფრო ისეთი მარტივი ინდიკატორია, რამდენად შეუძლია სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციას ხალხის მობილიზება. ხო? ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ვის დაძახებულზე მოვა ხალხი რაღაც მიტინგს. აი NGO-ებს შეუძლიათ რომ აი თქვა რაღაცა თქვა და ეს მოვიდეს და დიდი მიტინგი ჩაატარონ უსტაგად. ეს შეუძლია მოხდეს იმსჯელოთ შეუძლიათ თუ არა. მაინც კარგად არ შეუძლიათ ჯერჯერობით ისე ჩანს. ანუ პოლიტიკოსების ან თუნდაც ვიღაც Facebook-ში რაღაც შეკრებილი აქტივისტები შეიძლება უფრო კარგად ახერხებენ ამ ხალხის შეკრებას, ვიდრე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთაც 100,000-ობით ან მილიონობით ბიუჯეტი აქვს. აი, სამოქალაქო რევოლუცია საქართველოს. ხო. რა თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოება ერთმანეთს და რატომ არ გააპროტესტა ეს ფაქტი? ის სამოქალაქო საზოგადოება, ეს სამოქალაქო საზოგადოებიდან ამის გაპროტესტება იქნებოდა უფრო ექსპრესიული აქტი, ხო, იმიტომ რომ ეს რუსეთია ძალა აღმარცხნავს და ასე შემდეგ და პროტესტებ ძალას, რომელსაც არ აინტერესებს შენ სამოქალაქო საზოგადოება, ასე რომ ეს ალბათ ამით შეგვიძლია ახსნათ, რომ რაღაცას რო აპროტესტებ, რაღაც იმედი უნდა გქონდეს, რომ ამას ასე ვთქვათ, შედეგი ექნება. ხო და როდესაც იცი, რომ ეს წმინდა სიმბოლურია, რომ აი რუსეთს ვეუბნებით, მაგრამ რომელსაც ის აპრიორი არ აინტერესებს, რომ ეს არ არის მისი საზოგადოება, ხო? შეიძლება ვთქვათ, ნაკლებმა ადამიანმა ჩათვალოს, რომ როდესაც გაქვს იმედი, რომ რაღაცას მიაღწევ, უფრო მეტი შანსია მობილიზაციის. შეიძლება ბევრი სხვა შემთხვევა იყო, როდესაც მართლაც სამოქალაქო საზოგადოების აქტიური რეაგირების შემთხვევაში შედეგი სხვა იქნებოდა, თქვათ, პოლიტიკური ან საზოგადოებრივი, მაგრამ პასიურობა გამოიჩინა სამოქალაქო საზოგადოებას. ეს რო ყოფილიყო, თქვათ, ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკაზე მიმართული, რომ ჩვენი ხელისუფლება არის პასიური, ხო, მაშინ სხვა ამბავი, ხო? მაშინ ეს იქნებოდა მოთხოვნა არ აქვს ის არავის ჩვენს ხელისუფლებას და ჩვენ საზოგადოებას ნამდვილად აქვს იმისი კერკეტი, რომ ზემოქმედება მოხდინოს ხელისუფლებას. როგორც კი თუ საქართველოს პატარა ქვეყნის ერთ-ერთი მხარე ის არის, რომ ერთი თუ შეიძლება სუსტია სამოქალაქო საზოგადოების მხარე. სადღაც 100 კაცი თუ გაერთიანდება და მართლა აქტიურობას გამოიჩენს და კიდევ რამდენიმე ასეულს თქვათ მოიზიდავს უკვე ხელისუფლება იძულებულია რაღაც ანგარიში გაუწიოს. თორე პატარა საზოგადოებაა და შედარებით პატარა ჯგუფს მეტი შეუძლია. აი, რუსებმა საზღვარი რო გამოწია
მთელი საქართველო რო ანგარიშო და შექმნილიყო ეს სამოქალაქო ჯგუფად, მაინც აი რუსეთს ვერ გადავათქმევინებდით, რომ საზღვრები გადაეწია. ამ უძლურია. ეს არის მაინც საგარეო ომი და ნუ ახლა რუსეთში აქ შემთხვევაში ამის გამჩერებელი ჩვენ არა ვართ, გამჩერებელი არის თეორიულად, მაგრამ მარტო თეორიულად საერთაშორისო თანამეგობრობა, რუსეთ ვისის ეშინია იმის მიმართ უნდა გააკეთო აპელირება, ხო? შეიძლება აპელირება გააკეთო, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ არასაკმარისი აქტივობა გამოიჩინა იმისათვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა გაეაქტიურებინა, ხო? ეს უფრო ლოგიკური ჯაჭვია, თორე პირდაპირ ჩვენმა სამოქალაქო საზოგადოებამ პუტინი გააჩეროს, ეს შეუძლებელია, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, აი ასეთი არაპირდაპირი ზემოქმედება შესაძლებელია რუსეთზე, ხო? ახლა რაღაც საკმაოდ რბილი სანქციები შემიაძლეს დაუწეს ეს, მაგრამ მაინც უკან დაიხია რუსეთმა რაღაცნაირად. ხო, იმიტომ რომ დაინახა, რომ ძლიერ წამყვანი ქვეყანა მის წინააღმდეგ. მაგრამ დიდი მადლობა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, თქვენთან ურთიერთობა.